2025-26 წლის ზამთრის ტურისტული სეზონის დადგომამდე ბიზნესი წელსაც დახმარებას ითხოვს. კერძო სექტორში წლების განმავლობაში მოუგვარებელი პრობლემები სეზონისთვის სამზადისს ართულებს. ბიზნესების წარმომადგენლები ამბობენ, რომ ინფრასტრუქტურა ყველა კურორტზე გამოწვევად რჩება. რესტორან მთვრალი ალუბალის მფლობელი ამბობს, რომ სასრიალო ტრასების მოწესრიგება გუდაურში ამ დრომდე არ დაწყებულა. რევიზია არ ჩატარებია საბაგიროს და წელსაც დიდი გამოწვევაა საპირფარეშოების მოწესრიგება. შეიძლება წელს საერთოდ მთის კურორტები ვერ გაიხსნას. ზაფხულში ერთი ქვა არ აღებულა არც ერთი ტრასიდან, არც ერთ კურორტზე. ტოპმაიერი ამოწმებდა, უკეთებდა რევიზიას ყველა საბაგიროს. არც ერთი საბაგიროს რევიზია არ ჩატარებულა. საზოგადოებრივი საპირფარეშოები, რომლებიც ისეთ სავალალო მდგომარეობაში იქ თავმოყარე ტურისტი ვერ შევა, არაფერი არ გარემონტებულა. 2014 წელს განახორციელა სახელმწიფომ ინვესტირება და შეიძინეს თოვლის მანქანები. რომე 11 წელი გავიდა და არც ერთი მანქანა არ ფუნქციონირებს. დაინსტალირებული ამ მანქანებიდან ალბათ 20% მუშაობს. საბაგიროებიდან გადაჭიმულია დენი, პირდაპირ აგდია სათხილამურო ტრასაზე, იპარავს ვიღაცა დენს, რომელსაც სახელმწიფოს არანაირი რეაგირება არ აქვს. მთის კურორტებზე არსებულ გამოწვევებზე საუბრობს ორგანიზაცია დაიცავე მთის კურორტების დამფუძნებელი გეგა სალუქვაძეც. მისი თქმით, ბიზნესი ინფორმაციულ ვაკუუმშია. ოქტომბერში უცნობი რჩება როდის და რა ფორმით დაიწყება ზამთრის კურორტებზე სამზადისი. სპორტული ღონისძიებების კალენდარი კი ცნობილია, მაგრამ გამოცანად რჩება, რამდენად მზად დახვდება ინფრასტრუქტურა ვიზიტორებს. კალენდარი ცნობილია უკვე FIS-ის მსოფლიო სათხილამურო ფედერაციის მიერ. გუდაური წელსაც პროგრამაშია. ეს არის დიდი რეკლამა სათხილამურო კურორტებისთვის. უბრალოდ ამ რეკლამას მერე ადგილზე უნდა დაახვედრო გამართული ინფრასტრუქტურა. ყველაზე დიდი პრობლემა და გამოწვევა რჩება საპარკინგის სივრცე და ის, რომ კანადელების მიერ დატოვებული პროექტი არის კვლავაც მიტოვებული. წელს საფეხმავლო ბილიკების მოწყობის გამო კიდევ უფრო შეიზღუდება ტრანსპორტის გასაჩერებელი ადგილი, ამიტომ ეს გამოიწვევს დიდ ქაოსს თუ არ გვეწოდინება სადაპირებენ საპარკინგის სივრცეების მოწყობას. ამ მხრივ არაფერი არ გამოსწორებულა. არის დიდი დაბნეულობა, არის სრული საინფორმაციო ვაკუუმი, არ ვიცით ჩვენ რა სიახლეებით ხდება კურორტი, ფიზიკურად არაფერი არ შეცვლილა. ბიზნესის წარმომადგენელთა კრიტიკას მთის ტრასების სააგენტოს ხელმძღვანელი არიზიარებს და ირაკლი ბურჯულაძე BMG-სთან სატელეფონო საუბარში განმარტავს, რომ კერძო სექტორთან კომუნიკაცია მის მოადგილეებს აქტიურად აქვთ და ზამთრის სეზონისთვის მზადებაც შესაბამის რეჟიმშია. ირაკლი ბურჯულაძის თქმით, ზამთრის კურორტებზე ყველა სტანდარტი დაცულია და ბრალდებები, რომელიც კერძო სექტორის მხრიდან ჟღერდება, უსაფუძვლოა. ამის კორესპონდენციას გვაქვს ჩვენ კომუნიკაციება და ჩემი სამი მოადგილე ესაუბრება. ეს სექტორსაც იმდენად დიდ ასე ვთქვათ კონტრიბუციას უკეთებთ ჩვენ. რომ ანუ ამას ვერ ხედავენ საერთოდ არასეზონზე ასე ვთქვათ, როცა ჩვენ არ ოპერირებთ მაქსიმალურად ანუ ჩვენ ყველაფრის ტექნიკურ დათვალიერება იქნება თუ ტექნიკური გამართულობა ნაწილის გამოსვლა იქნება თუ ასე ვთქვათ ინგლისურში მეინტენენსი ასე ვთქვათ თელი კურორტი ჩვენ ვახორციელებთ. ამაზე გვაქვს უამრავი კონტრაქტი არის. ეს იქნება წარმოებელი ტოპელმაიერი, რომელიც საბაგიროს ფრანგები პომა, ეს იქნება ტექნოლოგიური გათვლიანება თუ ვინც არიან ჩვენი კონტრაქტორები. უცხოელი აბსოლუტურად ამაში ვხარჯავთ 10,000-ობით და 100,000-ობით ლარს. ყველაფერი აბსოლუტურად ის რაც საჭირო არის რომ სეზონზე ანუ ასე ვთქვათ გამართულები დავხდეთ მაქსიმალურად, ყველაფერი გაკეთებულია. სვანეთში სათხილამურო ტრასებთან დაკავშირებით ბიზნესის წარმომადგენლების ნაწილი გუდაურისგან განსხვავებით პრობლემას ვერ ხედავს, თუმცა ეკოჰაუს სვანეთის დამფუძნებლის შენიშვნა და კრიტიკა შესაბამისმა უწყებამ სათხილამურო ტრასამდე მისასვლელი გზის გაუმართავობის გამო მაინც დაიმსახურა. სეზონის ცვალებადობის განურჩევლად უცვლელი რჩება ელექტროენერგიის ავარიულად გათიშვის რისკებთან დაკავშირებული პრობლემებიც. სვანეთში ტრასების საკმაოდ კარგ მდგომარეობაში იყო გასულ წელს, მაგრამ როგორც ყოველწლიურად ერთ და იგივე პრობლემაა, ძირითადად ეს არის ელექტროენერგიის პრობლემა. ხანდახან არის დღეები, როდესაც 2-3 დღის განმავლობაში ხანდახან მეტიც შეიძლება ელექტროენერგია საერთოდ გათიშული იყოს. გენერატორით სამ დატვირთვას ვერ უძლებს და იძულებული ხარ უკვე რომ ჩაკეტო სასტუმრო და ტურისტებს ფაქტიურად ვერ იღებ. აი მაგალითად თეთულის ტრასები გასულ წელს საკმაოდ კარგ მდგომარეობაში იყო, მაგრამ მისასვლელი გზა ვერი ფიქრებდი რომ კურორტზე მიდიოდი, აი როცა სტუმრები მიყავდა და ერთად გზავრობდით და ვზაუბრობდით ხოლმე, ძალიან ისე ყურებდი, ნამდვილად კურორტზე მივდივართ თუ სადმე სხვაგან რაღაცა ფრირაიდზე ან სადმე ველურ ბუნებაში ვიყავართ თუ კურორტზე მივდივართ. იმდენად ისეთი გზა იყო რომ აი მაღალი გამავლობის
4-4-ზე ავტომობილით ჭირდა გადაადგილება. ზამთრის სეზონი კურორტებზე ყოველ წელს ოფიციალურად დეკემბერში იხსნება. თოვლის მოყვარულ დამსვენებლებს საქართველოს ერთდროულად რამდენიმე კურორტზე მასპინძლობს და მათ შორის გუდაური, მესტია, ბაკურიანი და გოდერძია. ბიზნესის ნაწილი წარსული გამოცდილების გათვალისწინებით მეტ ყურადღებას ითხოვს და ამბობენ, რომ თუ კურორტებზე სამზადისი დროულად არ დაიწყება, ზამთრის სეზონი ისევ პრობლემების ფონზე ჩაივლის.